ერთია რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდსაც აქვს გარკვეული პრობლემები საქართველოს მთავრობის თუ ნათია თურნავას მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. Ანუ რატომ კეთდება მხოლოდ შეფასებითი განცხადებები და რატომ არ ვრცელდება ინფორმაცია მათი კონკრეტული გადაწყვეტილებების შესახებ? ბატონმა გიორგიმ თქვა რომ შესაძლებელია მათ აქვთ მოლოდინი ისინი ერკვევიან სიტუაციაში. Ანუ სიტუაციაში გარკვევას კარგის თვალსაზრისით თუ ცუდის თვალსაზრისით დააჩქარებდა თუ არა ინფორმაციის გასაჯოროება ყბადაღებულ თემაზე. Რეალურად 19 სექტემბრის გადაბრძანების შემდეგ შეძლო თუ არა ამერიკის მიერ სანქცირებულმა ფარცხალაძემ საქართველოს ფინანსური ინსტიტუტების გამოყენებით ფინანსური ტრანზაქციების განხორციელება. Ამაზე თურნავაკ პასუხობს რომ ეს არის კომერციული ინფორმაცია. Აბსოლუტურად. Ჩემი აზრი არის ასეთი რომ და discuțiile, ხშირად სხვა კუთხით ვიყავს და შევეცდები უფრო სიღრმისეულად რაღაცები, იგივე თქვათ, სადაც დაშევდივარ ჩინაარსზე, რა ცვლილებაზეა ლაპარაკი, ძალიან საინტერესოა ეს ცვლილება რა. Დავიწყოთ იმიდან, რომ ოდესაც საუბარია სავალუტო ფონდზე და შეჩერებულ პროექტზე, ერთ-ერთი პირველი გამოხმაურება ეს იყო დაკავშირებული ზუსტად ეროვნულ ბანკში განხორციელებულ ცვლილებებზე, ვინაიდან საჯარო განცხადებით ამით საფრთხე შეექმნა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას. Ყველგან მინდა გავამახვილო იმაზე, რომ ხელშეკრულებაში, რომელიც გაფორმებულია საავტო ფონდსა და საქართველოს სახელმწიფო შორის, ერთ-ერთი პუნქტი არის საქართველოს ვალდებულები, რომ შეასრულოს საერთაშორისო სანქციები. Ასევე არ გამახვილდა ყურადღება, რომ ის ბრძანება, რომელიც შეიცვალა, მიღებულია აგვისტოში, დაახლოებით თვენახევრის წინ. Normatiuli acti, normatiuli acti, normatiuli acti, აგვისტომდე ქართულ ბანკებს ადგილობრივ დონეზე არც ერთი კანონი არ ავალდებულებდათ ადგილობრივ დონეზე რომ ავტომატურად აღესრულებიათ სანქციები. Სადაც ანუ შეიძლება აგვისტოში სულ რაღაც თვენახევარია დაახლოებით გასული, შეიძლება თვეც 22 აგვისტო იყოს თუ რაღაც, შემიძლია ნახო ეს კანონი მივიღეთ. კანონი არ არის და კანონქვეუფლებელია, მაგრამ კანონი თქვა. ჩემი პირადი აზრით ეს არის გამოძახილი ზუსტად სავალუტო ფონდის მოთხოვნისა, რომ საქართველო ოფიციალურად შეუერთეს სანქციებს. Მაგალითად, თუ თქვენ ბანკში მიხვიდოდით ივლისში და იყავით სანქცირებული, ან გახდებოდით სანქცირებული პირი, დიდი ალბათობით ქართული ბანკი უარს გეტყოდათ მომსახურებაზე და თანხას გეტყოდათ, რომ აი თქვა ორ დღეში სადღაც წაიხი. Ანუ დიდი ალბათობით არ გაგატანდნენ. დიახ, ხო, ისევ გააჩნია ბანკებს, იმიტომ რომ ყველას აქვს თავთავიანი პოლიტიკა, ხო? ახლა მაგალითად ისეთი ბანკები, რომლებიც ლონდონის საფონდო ბირაზე არიან დალისტული, უამრავი შედადებულება აქვს და თქვენო ხელშეკრულებები ნახოთ მათსა და კლიენტს შორის, იქ ძალიან ბევრი ეგეთი საკითხი უკვე გათვალისწინებული. Მაგრამ აგვისტოში უკვე ადგილობრივი კანონმდებლობა დაავალდებულა ბანკები, რომ დამორჩილებოდნენ სანქციებს. Ხა რატომ არის პრობლემური ეს ცვლილება? ამაზე თითქმის მე არ მომისვენია საჯაროდ ამაზე დეტალური საუბარი. Tu gaxot calvatori natia turda, am văzut că amit ițaus constituțiul ruplus. Magnum, argat tu dați auchit, hotim ca nu și era țări, aș ține vașe. Ca sa cartulus, mocala, că im și un covaș, tai morci, tai cum de bariva, sancțiile vaso. Tu când mi se nave, gamam cu nebele, gana ce mi ia și sub. Zan marte vikit covaș. Rumeni muhli s-a pus jos. Anu, teoriul, rodesa sa ubrus, ra buhli, arsevo, siskli, samarkis kodekši, teoriul sa sori roikos, ca un blizu. Rumli sa jeli zoma, iko sa banko angari, ce zetam. Iko abo, zan martel. Es ariz iz dokument, atu ar mishuelovan, ia dokument. Sino și amit sa kartu, ufero, me sankcieps, banke vs vazle, uprema zon sankcievi, ar și asu. To aneri mekanizmi, aras, tkua da ușo da martel tvitsa, bivadze zuplemos. Hval da mă sankcieres, me, David Kliešu. Რომელი მუხლი საფუძველზე გამოიტანს გამაოფურებელ განაჩენს საქართველოს სასამართლო? ეგეთი მუხლი არ არსებობს. პირველ, ვინ დაიწყებს საქმის წარმოებას? Ანუ ეროვნული ბანკი. ანუ ვინ იქნება, ანუ თუ ავტომატურად უნდა იწყებდეს პროკურატურა წარმოება საქმისასო ამ ეს ადამიანს დააბუშვათ, კიდევ ერთი დაშვება გავაკეთოთ, რომ გაჩნდა ხვალ მუხლის საქმის სამართლოს კოდექსში. თეორიულად არ არსებობს. ვინ იწყებს საქმის წარმოებას? პროკურატურა რის საფუძველზე? ამერიკის ხაზინას საფუძველზე? Თუ ასე ფიქრობდნენ, საქმე აღიძრა საქართველოს სასამართლოს ჯგუფის სანქციების კუთხით? Არა, როგორც ინფორმაცია გვაქვს, არასდროს ეს მეორე ამბავი. ახლა მესამე ამბავი. სანქციის იდეა რა, რომ რაც შეიძლება დაუყოვნებლივ და მალე
pir șezgudos finanțების განკარგვა. Ხა თქვენც არ მოგიგიათ რომ სამი ინსტანცია სასამართლოს საქმე მიმდინარეობს ამ ადამიანს, ვინც არის სანქცირებული, თავისუფლად შეუძლია თანხების მიღება, გადაიწყო ყველაფერი და სამი წლის მერე როცა ითქვის სასამართლოს ფულმე ის ორი დაშვება უკვე თითქოს არ უხლი კანონში და აღძრული საქმე თითქოს. Რომც იყოს თითქოს სამი წლის მერე რა აზრიებს სანქციებს. Ხო? Ეს არის თვალში ნაცრი შეყრა, რომ თითქოს ამ ცვლილებით ხო, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან შეიძლება ძალიან ძვირი დაუჭდეს ქვეყანას. მაგ საკითხთან დაკავშირებითაც რომ ვთქვა, ხო? Ეს არის პირველში რეპუტაციული ამბა. Ჩვენ ისედაც ვიცით, რომ ძალიან საქართველო არ არის ყველაზე სანდო ქვეყანა. Ასე ვთქვათ, გადარიცხვების კუთხით, რომ შუამავალი ბანკები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ტრანზაქციებს საქართველოს წარმოსულს, მით უფრო რამდენიმე ბანკმა შუამავალი ბანკი შეცვალა. Მე SMS-ები მომივიდა. ხა, იმის საფუძველზე მე პირადად ვიმარჩილებ რა იყო საფუძველი, მაგრამ თითოეულ ჩვენ გვქონდა შეუძლია ნახოს თავის SMS-ი, რომ საკორ ბანკები შეიცვალა. Რატომ შეიცვალა? ამ საკითხებამ ძალიან სამწუხარო ტენდენცია, რომ საქართველოში უცხოური ბანკები შემოდიან და ძალიან მალევე გადიან. ანუ რა გახსენდებათ ესეთ მსხვილი უცხოური ბანკები? ანუ თავის საქართველო მოინიშნა როგორც ქვეყანა, რომელმაც აი კანონის დონეზე თქვა რომ იცი რა მე ერთი სოციეტე ჟენერალი იყო და ძალიან რომელი ძალიან მალე გავიდა ეს ხო ძალიან მალე შემოსული არ იყო რომ უკვე გავიდა ზოგადად მე დადებითი განწყობა მაქვს ქართული საბანკო სისტემის კუთხით როგორც მაღალტექნოლოგიური განვითარებული თანამედროვე სტანდარტების მაგრამ რატო ამ ევროპული ბანკი სინამდვილეში დისკრედიტაციას აკეთებს არაპირდაპირ ჩვენი საბანკო სისტემაში კარგი რა